Ძერ ფასო საზოგადოება, შვიდება არ მოგაგლოთ ღმერთმა. დღეს ვისაუბრებთ ახალი ტიპის ადამიანის ჩამოყალიბების საკითხის შესახებ. ახალი ადამიანის ფენომენი, ეს ტერმინი გაჩნდა მეოცე საუკუნეში, როდესაც ჯანსაღად მოაზროვნე საზოგადოებამ დაინახა ის ნეგატიური პროცესები, რაც მანამდე არსებულმა მსოფლმხედველობებმა გამოიწვია, რომელზეც არაერთგზის ვისაუბრია ჩვენ, როგორიც არის ჰუმანიზმი, ნიჰილიზმი, დარვინიზმი იქნება ეს, მარქსიზმი თუ სხვა მსოფლმხედველობები. ამან ყველაფერმა ერთად, ერთხმად შეიძლება ითქვას, ჩამოაყალიბა ახალი ტიპის ადამიანი. ეს არ იყო ერთდღიანი პროცესი და არც ერთწლიანი, არამედ ფაქტობრივად რამოდენიმე საუკუნეც კი მოიცვა აი ამ ახალი ტიპის ადამიანის ჩამოყალიბება. დღეს, როდესაც ვსაუბრობ ჩვენ იმ ფენომენზე, რასაც ქვია, რატომ უჭირს თანამედროვე ქრისტიანს აი ამ ძველი წესრიგის და ძველი ფასეულობების აღქმა და ჯეროვნად მისი ათვისება, რასაც ქვია მართლმადებლური მსოფლმხედველობა და მისი სწავლება, ცხადია, უნდა ჩავეძიოთ იმ ფესვებზე, საიდანაც ეს პრობლემა რეალურად მოდის. დავით ჭინჭაღაძესთან ერთად ვისაუბრებ ჩვენ აი ამ თემაზე. დავიწყებთ იმით, რომ საიდან დაიწყო ეს, რა პროცესები განვითარდა, შემდეგ როგორ ინერგებოდა ის ეტაპობრივად ჩვენს ცნობიერებაში და რა სახე მიიღო აი ამ ახალი ტიპის ადამიანმა დღეს. დაგულისხმობთ, მოგესალმებით. ვიდრე დავიწყებდეთ ახალი ტიპის ადამიანის ფორმირებაზე საუბარს, ჩვენი მაყურებლისთვის უფრო გასაგები რო იყოს, ოდნავ სიღრმისეულად განვიხილოთ ამ საკითხს. მამა სწორედ აღნიშნეთ, დაახლოებით მეოცე საუკუნეში, მეოცე საუკუნის ბოლოს იდგამს ეს ტერმინი, რასაც ქვია ახალი ტიპის ადამიანი, მაგრამ ამას უძღოდა მთელი რიგი ისტორიები. ანუ ახალი ტიპის ადამიანის საპირწონოდ მის მოპირდაპირე მხარეთ, ანუ დადებით მხარეთ, მოისაზრება სახარებისეული ადამიანი, ძველი წესრიგის ადამიანი, ჭეშმარიტების მოსიყვარული ადამიანი, ასე შეიძლება ითქვას, ადამიანი, რომელსაც სწამდა ღმერთის, თვლიდა, რომ ის ღვთის წინაშე დგას, ღმერთი განაგებს მის ყოველ ნაბიჯს, მის ქცევას, მის ცხოვრებას და ამ სიყვარულში, ამ ერთგულებაში ეს ადამიანი პოვებდა სათნოებებს, იმედს და შესაბამისად ბეგრე მერე ახორციელებდა თავის ცხოვრებას. ჩვენი ისტორია, საქართველოს, კერძოდ საქართველოს ისტორია, როგორც ეკლესიის ისე ზოგადად ისტორია, ამის ნათელი მაგალითია და ჩვენი წინაპარი სწორედ ასე იხწოდა. ერთხელ შეიტყვე ხმალი ეკავა, მაგრამ ეგრევე, როგორც კი მშვიდობიანი პერიოდი იწყებოდა, აშენებდა ეკლესიებს და ზრუნავდა საკუთარ სულზე. ეს იყო ის ჭეშმარიტება, ის რეალობა, რომელშიც ცხოვრობდა, ანუ ძველი წესრიგის ადამიანი, ასე რომ ვთქვათ. ახლა ბუნებრივია, ბოროტი ამით კმაყოფილი არ იქნებოდა და ჩვენ უკვე ამაზე ვისაუბრეთ მე-17, მე-18, მე-19 საუკუნეებში. უკვე ყალიბდება ისეთი იდეოლოგიები, რომელიც უკვე ვახსენეთ, ნიჰილიზმი, ლიბერალიზმი, ჰუმანიზმი და შემდეგ მოგვიანებით მარქსიზმი და ასე შემდეგ, რომლებიც იწყებენ გრევას არსებული წესრიგის, ანუ იმ ღირებულებების, რომელიც ჩვენ ახლა ამასთან ვისაუბრეთ. ეხლა საინტერესო, რა ხერხით ხდებოდა ამის ნგრევა? რა ის რომ დაგენგრია, ეხლა პატარა ამბავი არ იყო, ამდენ საუკუნოვანი ღვაწლი, ამდენ საუკუნოვანი ისტორია, ტრადიციები, ეს ამის ნგრევა, ეს იოლი მონარქია იყო და ეს სისტემა მუშაობდა ყველა მთელ მსოფლიოში. ბუნებრივია, ამას ჭირდებოდა რა ვეთქვიან, ეცეთი მკაცრი ხელი და რევოლუციის სახით იწყება პირველი ნაბიჯები. აქ უნდა აღვნიშნოთ ჩვენ პირველი საფრანგეთის რევოლუცია, მოგვიანებით მერე ასევე რუსული რევოლუციები, მაგრამ ამით არ კმაყოფილდებიან. ეს არ იყო საკმარისი,
და ჩვენ ვიცით რომ მეოცე საუკუნეში რომელიც უკვე აღიარებული როგორც ერთ-ერთი უსასტიკესი საუკუნე გვაქვს ორი მსოფლიო ომი. ანუ პირველი მსოფლიო ომი, სადაც იღუპება დაახლოებით 10 მილიონი ადამიანი, ცოტა მეტიც. და ამასაც არეკმარებენ. და მეორე მსოფლიო ომში, რომელშიც ჩართული იყო დაახლოებით 57 ქვეყანა, 1,700,000 ადამიანი და დაღუპულია სადღაც 80 მილიონი ადამიანი. მხოლოდ მეორე მსოფლიო ომის დროს აქ ითვლება არა მარტო მეომრები, არამედ მშვიდობიანი მოსახლეობაც. ანუ თქვენ წარმოიდგინეთ რა ტრაგედიაზეა საუბარი. მთლიანად განადგურდა ის კულტურა, ის იმ ადამიანთა რაოდენობა, ვინც შეიცავდა ამ კულტურას. აქ იგულისხმება როგორც სამეფო, დიდგვაროვნები, ინტელიგენცია, თავადები, რა თქმა უნდა სასულიერო პირები, ეკლესიები, ჩვენ ვიცით რამდენი ადამიანი სასულიერო პირი ყავს, მარტო მოწამე, რომლებიც პირდაპირ განადგურდნენ. აქვე გვახსენდება ჩვენ გადასახლებები, ტერორი და ეს ყველაფერი ემსახურებოდა ამ გრევის, ძველი წესრიგის გრევის პროცესს. და შესაბამისად ეს თაობა, ანუ საუკეთესო თაობა იმ პერიოდის, იმ ეპოქის საუკეთესო თაობა, რომელსაც უნდა გადაეცა შვილებისთვის, ეს ჯაჭვური პრინციპით, რომ უნდა გადაეცა ეს ტრადიციები, კულტურა, სულიერება, ნება, ეს ყველაფერი გაწყდა. ეს წყდება. ანუ ჩვენ შეგვიძლია სხვანაირადაც ვთქვათ, რომ ფაქტიურად იმ ეპოქის გლობალისტებმა არაკმარეს მარტოოდენ ესე ადამიანის სხვაფეროვნების შეცვლა, ფაქტობრივად ალბათ შეუძლებელიც იყო, ამიტომ საჭირო იყო სერიოზული გრევის მეთოდების შემუშავება, ეს რევოლუციური აზროვნების შემოტანა, მაგრამ ამავე დროს მთლიანად ადამიანის განადგურება, იმიტომ რომ ძველი წესრიგის სტერიოტიპი ასეთი, რომელსაც ისინი ასე მიიჩნევდნენ, ხომ? ის იყო ყოველად მიუღებელი ახალი საზოგადოებისთვის, რომელსაც აყალიბებდა თავის დროზე მარქსი. მარქსმა პირდაპირ დაიწყო ამაზე საუბარი და ამბობდა, რომ ჩვენ არა მარტო ახალ საზოგადოებას, ჩვენ მთლიანად მეტა ფიზიკური შეცვლა უნდა მოახერხოთ, მთლიანად ადამიანის ცნობიერების და საზოგადოებისა. ეს არის საფუძვლიანი ცვლა, იგივე გააკეთა ჰიტლერმა. ისიც ამბობდა, თუ ვინმეს ნაციონალურ სოციალიზმიო მარტო პოლიტიკური მიმართულება მიაჩნიაო, ცდებაო, აქ გაცილებით უფრო დიდი ღრმა ფესვებიაო ადამიანის ცვლილებაზე გვაქვს გათვლილიო. იმასვე ამბობდა ლენინიც და შემდეგ უკვე ამას ყველაფერს ემსახურებოდა ის გრევის ნიჰილიზმი, რომელმაც მოიტანა ახალი ტიპის ადამიანის ჩამოყალიბება. რა თქმა უნდა, თუმცა უნდა აღნიშნოთ ერთი რამ. გარდა გრევისა, თვითონ მარქსიც და ლენინიც და ის ადამიანები, ვინც ამ იდეოლოგიები იმ პერიოდში იყო ჩართული, ამ ამბავში და ევროპაში კიდე ცალკე მიმდინარეობა ვითარდებოდა, ყველა თვლიდა, რომ მარტო გრევა საკმარისი არ არის. და აქ უკვე შემოდის ახალი ძალა, ანუ მოდერნი, ახალი კულტურა, ახალი ცვლილებები, რაც აუცილებელი იყო ახალი ადამიანის ფორმირებისთვის. პირველ რიგში თვითონ გიტლერს ძალიან უყვარდა თეატრი და კინო. ლენინი ამბობდა პირდაპირ, რომ ჩვენ უფლება არ გვაქვს მარტო ვანგრიოთ, ანუ არა მარტო გავანადგუროთ უნდა რელიგია საერთოდ, როგორც ასეთი და ძველი წესრიგი და ძველი კულტურა, არამედ ჩანაცვლება მოვახდინოთ ამ სულიერი კულტურის თეატრით და კინოთ მოგვიანებით. ანუ ის თვლიდა, რომ თეატრი შეცვლის რაღაცნაირად, ანუ შეავსებს იმ დიდ უფსკულს, რომელიც გაჩნდა ადამიანში. რა თქმა უნდა, ეს ხდებოდა, თუმცა ჩვენ საბჭოთა პერიოდში გვახსოვს, ახლო საბჭოთა პერიოდში, როდესაც ჩვენს ეკლესიებში თეატრალური სცენები იდგა და თეატრალური წარმოდგენები ვითარდებოდა. მოგვიანებით უფრო მაღალ დონეზე ადის, რა თქმა უნდა, ეს განვითარება, თეატრი ოდნავ ჩთილშია თითქოს. და კინემატოგრაფია ხებულობს რაღაც არაჩვეულებრივ სახეს, კერძოდ ჰოლივუდი, რომელიც გმირები და ფილმები და შეუძლებელია, რომ არ ჩაითრიოს ნებისმიერი ადამიანი ამათმა და იდეოლოგიურ მანქანის როლს ასრულებდა. გარდა ამისა, მოგვიანებით ერთვება ასევე ტელეგადაცემები, ток-შოუები, სხვადასხვა სერიალები, ეს საინფორმაციო გადაცემები, უამრავ ყველა სფერო მოიცვა ამან, არა მარტო კინოთეატრი, არამედ მასობრივი კულტურა, რაც შეიძლება ქლიერად ხატრობა ავიღოთ, რა ხდება ხატრობაში,
იგივე არქიტექტურაში რა ხდება, მუსიკაში რა ხდება, რა პროცესებთან მოქმედა. მოდერნია სახეზე სერიოზული, რომელიც არა მარტო ზნეობაზე ათმობს ნაკეთებს დარტოს, არამედ პირდაპირ დემონური ხასიათისაა და ეს ანარეკლი მეოცე საუკუნის აი ამ გრეთოდებულ შემოქმედებაში კაფიოდ აისახა და ჩვენ ხედავთ ამის რეალურ სახეს. ადამიანი დამახინჯდა სულიერად და ეს სულიერ დამახინჯებული სამყარო გადმოიტანა ეს იმ ფსევდოხელოვნებაში და კულტურაში, რომელსაც უნდა ჩაენაცვლებინა ფაქტიურად ჭეშმარიტება. აქ ჩვენ ალბათ აუცილებლად უნდა ვახსენოთ ასევე ლიბერალიზმი, რომელიც ერთ-ერთი ნაწილია ნიჰილისტური პროგრამის. ჩვენ ამაზე ადრე ვისაუბრებთ და ამაზე არ შევჩერდებით, რა თქმა უნდა, თუმცა ლიბერალური იდეოლოგია ერთ-ერთი გამტარებელია ახალი ადამიანის სტილის ნამდვილად რა. ახალი ადამიანის ჩამოყალიბების ესეთი ერთ-ერთი მხარდაჭერი და ბეკგრაუნდი, ასე ვთქვა ინგლისურად, რომ ისინი დღეს თქვა, ეს არის ნამდვილად ლიბერალიზმი, რომელიც ამას მხარს უჭერს. ანუ ჩვენ მივადით იქამდე, რომ დაინგრა ძველი წესრიგი, დაიწყო ფორმირება ახალი სტილის ადამიანის და ჩამოყალიბდა ერთგვარი ახალი სტილის ადამიანი და ამ ახალი სტილის ადამიანის ჩამოყალიბებაში მიიღო მონაწილეობა მთელ მსოფლიო. ანუ ყველგან განვითარდა ეს პროცესები, მეტნაკლებად განსაკუთრებით განვითარებულ ისეთ ქვეყნებში. და გვევლინება ადამიანი ახალი ტიპის. ვინ არის ახლა ეს ადამიანი ახალი ტიპის? როგორ შეიძლება ის დავახასიათოთ რა ტიპის ადამიანია? ეს არის აი ფესოთ გამოცლილი ადამიანი, რომელსაც მარადიული ღირებულებები არ აინტერესებს საერთოდ, დახშულია ყოველგვარი ჭეშმარიტებისთვის, ეძებს რაღაც ახალ გამოცხადებებს, მას ის ცარიელია შინაგანად, თუმცა ამას არ აღიარებს და ყოველთვის თამაშობს, თითქოს აქვს რაღაცა სულიერება, სინამდვილეში არაფერი არ გააჩნია, ეძებს რაღაც ყალბსულიერ ფასეულობებს, გარბის გვერდზე ყოველთვის მოუსვენარია, ყოველთვის თითქოს დაკავებულია, ყველაფრით დაკავებულია გარდა საკუთარი თავისა სინამდვილეში, ცდილობს შეაგროვოს გარკვეული ცოდნა, კონდეს ცოდნა, მაგრამ ეს ცოდნა არ არის ეს ცოდნა, რომელიც განათლებას ვეძახეთ ჩვენ, ანუ მას ჭირდება ცოდნა რათა იყოს ერთგვარი სუპერმენი, სხვაზე უკეთესი, რაც არის ერთგვარი ასევე მიმართულება და მიზანი ამ ადამიანის. ანუ შექმნენ ის თვითკმაყოფილი ადამიანი, რომელსაც ღმერთი არ ჭირდება. ის თვლის, რომ ეს ახალი ტიპის ადამიანი თვლის, რომ ის არის ყოვლის შემძლე და მას თავისი მიზნის მიღწევისთვის, თავისი ბედნიერებისთვის არაფერი არ ჭირდება და განსაკუთრებით ღმერთი არ ჭირდება, ძველი წესრიგი არ ჭირდება, ძველი ტრადიციები არ ჭირდება. ანუ ეს ყველაფერი მარადიული ღირებულებები, ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, ეს არ ჭირდება. თუ ჭირდება ბუტაფორიის დონეზე. თუ ჭირდება ისიც პოლიტიკურად გარკვეულად. ხო, სასაუბრო მასალა შეიძლება. ნამდვილად, რათა უხეში არ გამოჩნდეს ტელევიზიის ხალხის წინაშე, არ გამოშეს უხეში, რამე თუ იცის, რომ ხალხი ჯერ კიდევ ზოგიერთ პროცენტით, ასე ერთგვარი პროცენტით ეს ფასეულობები, ღირებულებები ნამდვილად კიდე შენარჩუნებულია. ამიტომ ეს ამ ტიპის ადამიანი ჩამოყალიბდა ახალი ტიპის ადამიანი, მაგრამ აქ ერთი შენიშვნა უნდა ვთქვა ჩვენ და ჩვენ მეტალი მაყურებელმა უნდა იცოდეს, რომ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ახალი ტიპის ადამიანზე, არ გულისხმობთ ვიღაცა სხვას, არ ლაპარაკობთ მესამე პირში. ეს ახალი ტიპის ადამიანი ჩამოყალიბდა ფაქტიურად, ფაქტობრივად გასულ საუკუნეში, მეოცე საუკუნეში შვილები ვართ ჩვენც და ჩვენ ფაქტობრივად რეალურად ვებრძვით ამ ახალი ტიპის ადამიანს ჩვენში უპირველეს ყოვლისა. ჩვენ როგორც ჭეშმარიტი ორიენტირის შენარჩუნების მქონე იდეოლოგია, რომელსაც მართლმადიდებლობა ეწოდება და ჩვენ ერწმენ, არის მიმართული სწორედ იმისკენ, რომ ეს ახალი ტიპის ადამიანი დაუბრუნდეს ღმერთს. ანუ ჩვენი ნაბიჯიც პირადად ჩვენი ესეთია, რომ თვითკრიტიკული დამოკიდებულება გვაქვს და ვცდილობთ იმ დაცემების მიუხედავად, იმ შეცდომების მიუხედავად, იმ სულისკვეთების შემოსვლის მიუხედავად, რომელიც პერიოდულად შეიძლება შემოვიდეს ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს განგებაში გარკვეული დოზით, ამას შევებრძოლოთ და გავაგრძელოთ სწავლა უპირველეს ყოვლისა და ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით ვისაუბროთ ამ თემაზე, რათა იგივე შეცდომები არ დაუშვათ ჩვენ პირადად და ჩვენმა მომავალმა თაობამ.
ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ, რათა გააზრებული იყოს რასთან გვაქვს საქმე, მაგრამ მეორე შეცდომა და დიდი პრობლემა, რომელიც დღეს შეინიშნება ჩემი აზრით, ეს არის ის, რომ თანამედროვე ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ნაწილი არის ეროვნული, შეიძლება კონსერვატორი, ასე შემდეგ, არ აღიარებს, რომ ის მიეკუთვნება ახალი ადამიანის ტიპს. ანუ არ აღიარებს იმას, რომ ეს ლიბერალური სულისკვეთების რაღაც ნაპერწკლები თუნდაც იგივე მცირედ მორწმუნეობის ნაპერწკლები, რომელიც კომუნისტურმა პერიოდმა კარგად დაასვა ესეთი დაღი ჩვენ ცნობიერებაზე, იგივე სკეპტიციზმი, იგივე რაციონალიზმი, რომელიც ესე უყურებს აი ამ რელიგიურ სულისკვეთ მართლმადიდებლურ მსოფლმხედველობას ცოტა მრუდეთ. რატო ხდება ეს ყველაფერი და საიდან მოდის ეს ყველაფერი და რომ ეს ყველაფერი არსებობს იმ ტრადიციულ ადამიანშიც, რომელსაც ჩვენ ვქადაგებთ, ხომ? იმიტომ არსებობს, რომ კარგად არ გვაქვს ჯერ კიდე გათავისებული რა ფასეულობაა ეს ძველი ტიპის ადამიანი. რამდენად დიდია და სიღრმისეულია მისი ფესვები და რამდენად დიდი წყალობის და კურთხევის მოცემა შეუძლია ამას, რასაც ჰქვია სოფხედულ მართმანდიდებლური და აი ამაზე აგებული ტრადიცია. ჩვენ აქ იმაზე გვაქვს საუბარი, რომ ეს ყველაფერი ჩვენშიც დევს ნეგატიური მომენტები ახალი ტიპის ადამიანისა მთელ საზოგადოებას ეს დაღი დასმული აქვს და რაც თავარია მართლა რომ ახალი ადამიანი რასაც პავლე მოციქული ამბობს რომ განვიძახო ძველი და შექმნათ ახალი სწორედ იგულისხმება ის ქრისტეს მიერი ახალი ადამიანი რომელმაც განვიძახო ძველი ადამიანი და გახდა უკვე ახალი ქრისტეს სწავლების მატარებელი ჭეშმარიტი ახალი ადამიანი ეგა ეხლა რასაც ახალ ტიპის ადამიანებს საუბრობ ჩვენ ეს არის ანტიპოდი იმისა რაც შექმნა ღმერთმა ანუ ქრისტემ დაარსა დედა ეკლესია და მასთან ერთად დაარსა ის ქრისტიანული თემი რომელიც არის არა ამას სოფლისაგანი დანარჩენი სოფხედველობები იქნება იდეოლოგიები იქნება რამდენი რელიგია შეიქმნა მის შემდეგ ყველაფერი არის აცთენილი გზა ლაბირინთები რომლებიც შექმნა ფსევდო რელიგიები, ფსევდო კულტურები, რომლებიც ცდილობენ აი ეს მთავარი ჩაახჩონ და დააკნინონ, რასაც ქვია მართლმადიდებლურ სწავლებაზე აგებული და აღორძინებული კულტურა და ამისათვის უამრავი მექანიზმია ბოროტისაგან ასე ვთქვათ შექმნილი და შემოთავაზებული და მოხერხებულად ეს ვითომ და თავისუფალი ტიპის საზოგადოება რომელიც შექმნა ლიბერალიზმმა ეს რა თქმა უნდა ატაცებულია იდეის დონეზე აქ არის ნარევი რელიგია კი არ უნდათ მაგრამ ნახეთ როგორ უნდათ ოკულტიზმი უნდათ ასტროლოგია მოდაშია რატო მოდაშია ახალ ტიპის ადამიანისთვის იმიტომ რომ ის აი ამ ვითომ და რელიგიურ ინტერესებს და ცნობის მოყარეობას კარგად აკმაყოფილებს. ამავე დროს იმ მოთხოვნებს, რომელიც რელიგიას და გააჩნია, ის არ გჭირდება იქ. ანუ ერთის მხრივ შედიხარ ამ ოკულტურ და სულიერ სამყაროში, რომელიც ბუნდოვანია და რაღაც ინტერესი წვევს ადამიანში, მაგრამ მეორეს მხრივ იქ გამოსავალს არ გთავაზობს ეს ოკულტიზმი და იმიტომ რომ ის არის ბოროტების მანქანება და სადაც ვნებებთან ბრძოლა, სადაც ძველი ტრადიციის რეალურად აღორძინების შესაძლებლობა, რასაც მართლმადიდებლობა ქვია, ამას უკვე ძალისხმევა ჭირდება. ამ ძალისხმევის გატარება არ უნდა თანამედროვე ადამიანს ეს უნდა ვაღიაროთ ჩვენ ბრძოლობთ აი ამ ძველ ადამიანთან ჩვენს მანკიერებებთან აქ უამრავია ეს ვნებების უამრავ ვნება გვაწუხებს ყველა ჩვენთაგანს რომელსაც უნდა ვებრძოლოთ რომ გავხდეთ ჭეშმარიტი ქრისტიანები აი ეს არის თავური საქმე ერთგვარი გაუბრალოება გვახასიათებს მე ასე შევაფასებდი რა რას გულისხმობ ახლა როდესაც ვამბობთ რომ მე არ ვარ ეს ახალი ტიპის ადამიანი და ვიცავ ტრადიციას, რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია და ბევრი ადამიანი დღეს განსაკუთრებით ახალგაზრდა ისეთ ნაბიჯებს დგამს თავის ცხოვრებაში და ისეთი მებრძოლი სულისკვეთების არის რომ ნამდვილად საკებარია და მადლობის მეტი არავის არაფერი არ ეთქმის. თუმცა ახალგაზრდებში განსაკუთრებით შეინიშნება ის ფაქტი, რომ ბოლომდე გააზრებული, არა მარტო ახალგაზრდებში მე ვიტყოდი, ბოლომდე გააზრებული არ არის პრობლემის არსი.
ანუ როცა ვლაპარაკობ ძველ წესრიგზე, კი ბატონო, ეს ისტორიას ვეთანხმებით, წაკითხული აქვს, ფილმებიც ნანახი აქვს და აღფრთოვანებული ამიდა რაც აკებარია, თუმცა როდესაც ვლაპარაკობ თქვა იგივე ძველ წესრიგის სულიერ საზრდოზე, ეკლესიურობაზე, აქ უკვე ყველა ვერ მოყვება, არ თვლის რომ აუცილებელია ღვთის კურთხევა, არ თვლის რომ აუცილებელია ეკლესიურობა, არ თვლის რომ მადლის მიღების თემა გაუცილებელია, წარმატებისთვის აუცილებელია ქვეყნის კეთილდღეობის, ყველა ასე არ თვლის. შესაბამისად, აქ უკვე ნაპრალი ჩდება, რომელიც აუცილებლად ამოსავსებია და ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ. გარდა ამისა, შემდეგი პრობლემაა, ხო, მამა ლაზარეს აბაშიძეს დავესესხები. ის ამბობს სულიერ თვალსაზრისით, ახალმოსულიო ეკლესიაში მოდისო, თითქოს დიდ ცოდვებს იშორებს, პირველ ნაბიჯებს დგამს ეკლესიაში, მოდის პირჯვარს იწერს და შემდეგ უკვე წყვეტს განვითარებას, თვლის რომ აი ხო პატარა ცოდვები უკვე დანარჩენი, რაც არის ვნებები და რაღაცები, ეს ყველას აქვს. ეს გვახასიათებს რა, გვახასიათებს როგორც რელიგიური თვალსაზრისით, ისე კულტურული, ისტორიული თვალსაზრისითაც. ანუ ეს ხდებოდა და რაღაცა ესე ჩავიევლით ამ ნებებზე და ცოდვებზე ლაპარაკის დროს, იმ პრობლემებზე, რომელიც სულიერ პრობლემებზე, რომელიც რეალურად სიღრმისეულად არსებობს საზოგადოებაში, არსებობს თითოეულ ადამიანში, ეს ნაბიჯი თითქოს გადავხდებით ამ ნაბიჯს და მერე ვირჩევთ, ასე ვთქვათ, მაპატია შეიძლება არ იყოს ეს კარგი შედარება, იოლი ბრძოლის მეთოდებს, ანუ უფრო გარეგნულ სახეს ბრძოლას ირჩევს ადამიანს, ეს მიჩქმალული და მიფარებული რჩება, თითქოს აქ მოწესრიგებულია ყველაფერი და გარკვე პოზას ღებულობს, ასე ვთქვათ, მაპატია და ისევე თუ ცუდი შედარება, გარკვე პოზას ღებულობს, ქრისტიან ეროვნული ანტილიბერალის სახეს ღებულობს და გამოდის ადამიანი თითქოს ოპა და აქ მე ვარ და ჩემი ქვეყანა. აქ უკვე ის სიმპტომები ახალი ტიპის ადამიანის შეინიშნება. იმ რადგანაც ჩვენ როცა ვლაპარაკობთ ძველი ტიპის ადამიანზე, ანუ იმ წესრიგის ადამიანზე, მორწმუნე ადამიანზე და მოსიყვარულე, ჭეშმარიტების მოსიყვარულე ადამიანზე, აქ არის ლაპარაკი ზუსტად ის იმ ადამიანზე, რომელიც ებრძოდა პირველ ყოვლისა საკუთარ თავს, ანუ საკუთარ ვნებებს და გამოსწორებას იწყება საკუთარი თავით. შესაბამისად, ამ მაგალითით გასულგმულებული დახტოვანებული სხვებიც შესაბამისად უკვე ძალას წარმოადგენდნენ და შესაბამისად დიდებოდა ის შედეგი, რომელიც დიდებოდა საუკუნეების განმავლობაში, განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში. ანუ ეს ჯაჭვი წყდება გარკვეულწილად, რაც სამწუხაროა, რაც საბრძოლველია, მაგრამ ამ სიღრმისეულ ბრძოლას სწორედ ის ენერგია ჭირდება, რომელიც გვაკლია. ანუ აქ რაზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ, რომ ჯაჭვი გაწყდა, ვიცი ჩვენ, რომ ეს კომუნისტური ეპოქამ 70 წლიანმა მაშინ რელიგიური კუთხითაც გაწყვიტა ეს ჯაჭვი და ჩვენ დავინახეთ, რომ აი აღორძინება აი ამის ყველაფრისი, არც თუ ისე იული დარჩა, თქვათ, ეკლესია მონასტრების შენობების სახით იული ასაშენებელია, მაგრამ აი იული იმ კუთხით და იმასთან შედარებით, ასე თქვათ, რაც შინაგანი აღორძინებასთან არის დაკავშირებული და ეს გაწყვეტილი ჯაჭვი იწვევს იმას, რომ ჩვენ გვიწევს ფაქტიურად ეხლა ძიება აი ამისი, როგორი იყოს სწორი გზა, როგორ უნდა ვიპოვოთ, იმიტომ რომ ის ჯაჭვი გაწყვეტილი მაინც პრობლემას ქმნის და ეს მარტო რელიგიურ საკითხს არ ეხება, ხო? ეს ეხება ტრადიციულ მიდგომასაც, ხო? როგორი იყო და როგორი უნდა იყოს რეალურად ეს მართმადებელი ქართველის, თქვათ, თუ სხვა ეროვნების წარმომადგენლის პოზიცია და მსოფლმხედველობა, ამის ძიების პროცესში ვარ ჩვენ. ძიების კაიგაგებით, იმიტომ რომ ჭეშმარიტება უკვე ნაპოვნია, როგორც თეოფანე დაღუდებული იტყვის, რომ გზა და ჭეშმარიტება და ეს კიბე უკვე აღმართულია ზეცისკენ, ეს კიბე აღმართა თვით ქრისტემ, წმინდა მამები ყველა ადის ამ გზაზე და ამ გზით არის ერთადერთი გზა, არის სწორი და სხვა გზა არ არსებობს და ჩვენ ახალი გამოგონება კი არ უჭირდება, ჩვენ უნდა ავიდეთ აი ამ გზაზე, უნდა ვიაროთ იმ გზით, რომელიც არის უკვე
ეკლესიის მიერ, სწავლების, წმინდა მამების მიერ, ეს გზა უკვე გავლილი, გამოცდილებით, სისხლისღვრითაც, თავდადებით, ტრადიციით, უამრავი წიგნები გვაქვს ამ კუთხით, უამრავი მაგალითი გვაქვს და ფაქტობრივად დღევანდელ ადამიანებს გვიწევს უფრო მეტად აი ამ წიგნებით სწავლა, მაგრამ არაპირდაპირ კალკისებურად ამის გადმოტანა. არამედ იმ სულისკვეთების გათავისება, რომელიც ჰქონდათ ძველ მამებს და როგორც გვასწავლეს ჩვენ და იმის უკვე აი ამ ახალ პირობებში, აი ამითი იმ ძველი სულისკვეთებით ახალ ეპოქაში ცხოვრება. აი ამ მდგომარეობაში ვიმყოფებით. ეს არ არის იოლი გზა, როგორც გითხარით, შეიძლება იოლად ააშენო შენობა, მაგრამ სულიერი შენობის აშენება, რასაც ქვია ადამიანში ნებებისაგან განძარცვა და ახალი ადამიანის გულისხმობთ ქრისტეს მიერ ახალი ადამიანის შექმნა, ეს არც თუ ისე იოლი დარჩა ჩვენ დროში და არც თუ ისე იოლ გზაზე ვდგავართ ჩვენ. მეთმა შეგვეწიოს ამ გზაზე კიდე რა შეგვიძლია ვთქვათ, რომ ზოგადად ეს ფენომენი ადამიანმა როცა ჩაანაცვლა ფაქტიურად საკუთარი თავი, ღმერთის გარეშე ცხოვრება, ისურვა, ამან მოიტანა ეს სუპერ ადამიანის ფენომენის ჩამოყალიბება და ამას ვხედავ ჩვენ დღეს, რომ ბავშვებიც კი აი სუპერმენებს ემსგავსებიან, შემდეგ უკვე ჰოლივუდის იგივე იქაც სუპერმენობა, ტელევიზორს ჩატავს სუპერმენები არიან და ბავშვები ახლა ფეხბურთელები, გალაკტიკელები, ნუ ყველგან სუპერმენებია და უმენებიც ასევე. ხო, ასე რომ აი ამ სცენის წინაშე დგას, დიდი გამოწვევის წინაშე დგავართ ჩვენ და მეთვა მოგცეს ძალა, რომ აი ამ ახალი ტიპის ადამიანს გაუმკლავდეთ ჩვენ და ვიყოთ ის უდიდესი ფასეულობის მატარებელი ქრისტიანები, როგორც სათნოა ღვთისთვის. როგორც სერაფიმ როუზი ამბობდა, თუ ერთ ადამიანშიც კი შენარჩუნებულია ეს სიყვარული ჭეშმარიტობის მიმართ და მასში ის ებრძვის თავის თავში ამ ნიჰილიზმს, ლიბერალიზმს, ამ სულისკვეთებას, ბოროტ სულისკვეთებას, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ამიტომ ეს აუცილებელია. შეგვეწიოს მართ, მართლა დავლოცოს და გაგვაზრდოს. მოგვიყვეთ შეხვედრამდე.